Hi, mommy. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისში, ზაქარია ფალიაშვილის სახლ-მუზეუმში და ახლა ვდგებათ მის აივანზე, სადაც მე-19 საუკუნეში იწერებოდა რადიკალურად განსხვავებული მუსიკა, მაგრამ დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ჯგუფი SilverSide. SilverSide, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას Gamoanate. Gamoanate. წარმატებებს გისურვებთ, მოვისმინოთ. Მაგრამ არაუშავს. ბიჭებო, ძალიან მაგარი იყო. ქუთაისში ჩამოვეთ, ესე იგი, უსმენთ ძალიან მაგარ მუსიკას და თბილისშიც უთხრათ ხალხს, რაც შეიძლება რომ მოისმენოთ თქვენი მუსიკა. YouTube-ზეც შეუძლიათ მოისმენოთ რაღაცები ნახონ, Facebook-იც გვაქვს ჯგუფი SilverSide-ის. Aivani-ზე მოისმენენ დღეიდან უკვე. რა თქმა უნდა. და Facebook-იც გვაქვს. და კიდევ ჩვენი საშუალებით მინდა ვიკითხოთ, ჩვენი დრამერი ბადრი. ძალიან კარგი. ბიჭებო, წარმატებებს გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ სხვა დროსაც კიდე თქვენ ჩამოყვალთ თბილისში, ჩვენ ჩამოვალთ ქუთაისში და ერთად ესეც კარგ მუსიკას გავაკეთოთ. ის გამოჩა კიდე. ხალბატო მეკალე მოჯავასთან შეგვიძლია მოგვისმინონ. აჰა. თითქოს ყოველთვის გვაქვს ხოლმე კონცერტები. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ და გინახულებთ ისევ აივანზე. Hi, mommy.